Somebody once told me the world is gonna roll me. I ain't the sharpest tool in the shed. She was looking kind of dumb with her finger and her thumb in the shape of an L. Nires ხალმები Georgian Times-ის მაყურებელს დღეს როგორც ხედავთ საკმაოდ ამაღლებული განწყობით ვართ ყველა პატარა სულოსა ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ეს არაჩვეულებრივი ბავშვები იქნებიან დღეს ჩემი თანაწამყვანები და ახლა ყველანი ერთად კარგად უნდა მოკალათეთ ეკრანებთან რადგან ერთად ნახავთ თუ რა ხდება შეგიძლიათ გილოცავთ პატარებო ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. ჩემი თქვენ გვინდა რომ თქვენ იყოთ ბედნიერ და კეთილ სახელმწიფოში გეცხოვროთ, რასაც ქვია საქართველო. უღრუბლოთ და კარგი მომავლით. მოგესალმებით, ეთერშია რადიო Georgian Times-ის საინფორმაციო გამოშვება. ახალ ამბებს გაგაცნობთ მია ტეტუნაშვილი. დღეს განსაკუთრებული დღეა, ყველა ბავშვ ძალიან უხარია ეს დღე და მინდა ყველას მივულოცო ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და ვისურვო რომ ყოიყვნენ ბავშვები ჯანმრთელები, ლაღები, ბედნიერები და ვისურვო ოცნებების და სურვილების ასრულება ყველას. ჩვენ ავაწყეთ კამერა, უკვე მზადვართ. სტარტაპი გვაქვს მე და გაბრიელს. ერთად უნდა შევიყვანოთ პირდაპირ ეთერი და გითხოთ აბა, გაბრიელ მოგეწონა? კი, ძალიან. და ძალიან კარგია. ეს ოპერატორობა მოგწონს? რა გავიდები, მინდა რომ გამოვიდე ოპერატორი. ვაუ, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ გაბრი. ძალიან კარგი სტომარი ყავს. ყოველ შემთხვევაში, ჩემთვის ყველაზე საყვარელი სტომარი მთელ დედამიწაზე. ბატონი თენგიზ ნემსაძე, გამარჯობა ბატონო თენგიზ. როგორ ძანდები? კარგად თქვენ? მოგწონთ ლაბორატორიის სტუდია? დიახ. თქვენთვის საინტერესო თემა არის რაგბი. მე კარგად არ ვარ გაცნობიერებული რაგბში და რატომ უნდა ვიაროთ რაგბზე? ჩემთვის არის გუნდური თამაში, სამეგობროში იქნა გამოიჩინა თავი მეგობრებთან, გუნდელებთან და რაგბი არის აწყობილი გუნდურ თამაშზე. გილოცავთ ბავშვებო, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს მინდა რომ გქონდეთ ლაღი და ბედნიერი ბავშვობა. რა გინდა რომ გამოხვიდე დიდი ბავშვები? ექიმი. მისი ექიმი. ტკბილის. მე ფაქტად ყოველ დღე ვყრებ ბავშვებს გადაცემას. რო გავიზევ კალაბურცელი უნდა გამოვიდე. ყველა მისი არჩევანი ჩვენთვის მისასალმებელია. კალათბურზე დადის 4 წლიდან, ხო ესეა? 4 წლის იყო. ასევე ფეხბურთში იყო ჩართული, ზურვაში, ტანვარჯიშზე, ანუ ყველა წამოწყებას, რა თქმა უნდა, ჩვენ მხარს ვუბავთ, ეს არის ჩვენთვის, ანუ мотиваცია და მაგათვის ვცხოვრობთ და მაგათვის ვდგავთ ყოველივე ნაბიჯს და იმედია ჩვენი ყოველივე გადადგმული ნაბიჯი ამათვის ისქნება სასიკეთო და სწორედ გადადგმული. ეს არის ჩემი დიშვილი ლილე. რომელიც ეხა თამაშობს. ის არის. როგორ გითხრა, ავია ცოტა. საოცარი არსებები არიან ბავშვები, ისინი არიან ყველა გულწრფელები, ყველა თავისუფლები, ისინი ხანდახან იმას მეც გვასწავლიან და რა თქმა უნდა გვასწავლიან, ვიდრე ჩვენ ვიცით და გონია რომ ვიცით. ამიტომ მნიშვნელოვანი დღე არის 1 ივნისი და ყველა სულოცავ აბსოლუტურად ერთმა ჯანმრთელი გიმყოფოთ თქვენი ბავშვები. მოსწონთ ის რომ ვმუშაობ ძალიან მეხმარებით. შენ არ გაქვს პირველად სერიოზული კრიტიკოსებიც არიან, სხვათა შორის განსაკუთრებით ლიზა. სამსახური მოწონს, მაგრამ ანუ მე როცა ძამბები საკმაოდ გაგსახშიც და გვიან მოდიხარ ხოლმე ძალიან მაშინ ეგ გვეაღარ. ხო, ეგ აღარ მოსწონს. გიჟდები ახლა დედა სამსახურზე და ფიზიკ არ უნდა იყოს და მინდა რომ ვიმუშაო, მაგრამ რო გავიზდები, უნდა გამოვიდე ექიმი და ირჩევნია ექიმი გამოვიდე.
მადლობა. ბავშვებს გილოდეთ.